გუშინ, აუქციონზე პარტიებისთვის შეწირული თანხების გამო დაჯარიმებული 9 ადამიანს ქონება დაუყადაღეს. ისინი აცხადებენ, რომ სასამართლომ მათ თანხის წარმომავლობის დასაბუთების საშუალება არ მისცა. აუქციონზე გატანილი ქონებით ღიად მხოლოდ ერთი მსურველი იყო დაინტერესებული. ჭაბუა, ამირეჯიბის, ღიად, წერილის შემდეგ ბიზნესმენმა ვანოჩხარტიშვილმა განაცხადა, რომ დაჯარიმებულების ქონების შეძენას და მათთვის უკან დაბრუნებას აპირებდა. თუმცა მყიდველის ვინაობა მხოლოდ 10 დღიანი პროცედურის გავლის შემდეგ შეიძლება გამჟღავნდეს. რას ფიქრობენ პარტიაში ამის გარკვევას დღეს განცა პაპავაძე ცდილობს? ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ რანცა პაპავაძეს, რანცა ქრისტიანს. ქართული ოცნების სასარგებლოდ განხორციელებული ეგრეთ წოდებული დაუსაბუთებელი შემოწირულობების გამო გუშინ ბინები აუქციონზე გაიყიდა. გაყიდულია 10 კერძო საკუთრება. ამ დრომდე უცნობია თუ რა ფასში გაიყიდა ქალაქში მდებარე ბინები და მიწისნაკვეთები. ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით, გუშინდელ აუქციონთან დაკავშირებით შეგვიძლია გავესაუბროთ ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს თედო კობახიძეს. ბატონო თედო, თუ შეიძლება ვკითხოთ, როგორ მიგაჩნიათ სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება კერძო პირების დაჯარიმებასთან დაკავშირებით, სამართლიანია თუ არა, და აუქციონზე კანონიერად გავიდა თუ არა მათი ქონება? მოგახსენებთ, ესე იგი, რაც შეიძლება სასამართლოს გადაწყვეტილებას, ჩვენ მივიჩნევთ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებები არ იყო კანონიერი. იქიდან გამომდინარე, რომ სასამართლომ არ შეაფასა ის მტკიცებულებები, რაც წარმოადგინა იმ ადამიანებმა, რომლებიც იყვნენ ქართული ოცნების სასამართლოს კოალიციის შემოწირულები. მათ ედავებოდნენ თანხების წარმომავლობას. ამ ადამიანებმა ეს წარმომავლობა აჩვენეს კონტროლის პალატას, აუდიტის სამსახურს, ჰქონდათ საბანკო ანგარიშებიდან გადარიცხვები, გარკვეული ქონებები, გაყიდული, რისიც ესე დეკლარირებული ქონებები და ასე შემდეგ, რის მთელი ნუშხა წარდგენილი იყო იგივე კონტროლის პალატაში და შემდეგ სასამართლოში. თუმცა სასამართლომ ეს ყოველივე არ გაიზიარა, ესე ვთქვათ, ენდო ამ შემთხვევაში კონტროლის პალატის წარმომადგენლების განცხადებას, რომ რადგან იყო მათ სურვილი, რომ ეს ქონება თითქოს და არ დასტურდებოდა ამის წარმომავლობა, აქედან გამომდინარე სასამართლომ კაბალური გადაწყვეტილება მიიღო და ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ნაჩვენები 200, 300, 400,000 შემოსავალი და შემოწირულობა ჰქონდათ 5, 10, 20,000-ები, ამ შემთხვევაში ისინი 5 მაგი ოდენობით მაინც დააჯარიმა და საბუთები საერთოდ ქონებები გავიდა აუქციონზე. რაც შეეხება თვითონ აუქციონს, ნუ აუქციონი ამ შემთხვევაში ჩარჩოებში ჩაჯდა, კანონის ჩარჩოებში, თუმცა ქონებით სასამართლოს გადაწყვეტილება არ იყო კანონიერი. რემი, არაოფიციალური ინფორმაცია ხომ არ გაქვთ, ვინ არიან ახალი მესაკუთრეები? ახალი მესაკუთრეები ვინ არიან, არ ვიცით. თუ ალბათ ადგეში გვეცოდინება, თუმცა გეტყვით, რომ ბინები, რომლებიც შეფასებული იყო 100,000, 400,000 და ასე შემდეგ, აუქციონის ფასები, ასე ვთქვათ, ვაჭრობისას გაიზარდა აღდგა 2 მილიონამდე, 1,800,000-მდე და ასე შემდეგ. ანუ აქ პირდაპირ ჩანს თუ რასთან გვაქვს ჩვენ საქმე. თქვენი აზრით გადაერიცხება თუ არა ეს 11 თანხები კერძო მესაკუთრეებს? მოგახსენებთ, რომ როდესაც ესე ვთქვათ, სახელმწიფო ედავება კონკრეტულ პირს დაუშვა, ვთქვათ 200,000 და მისი ბინა გაიყიდა 1,800,000. აქ ხდება შემდეგი რამ: 200,000 უნდა წავიდეს ბიუჯეტში, ხოლო 1,600,000, რაც ესე ვთქვათ, ზევიდან დარჩა, ამ შემთხვევაში უნდა გადაეცეს ამ პიროვნებას, ვის ქონებაც იყიდება. სახელმწიფო, რა თქმა უნდა, ამას არ ეძებს და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ის ადამიანი, ვინც ესე ვთქვათ, ევაჭრებოდა ამ პიროვნებას, ეს რა ვაჭრობას მიმდინარეობდა, ამ შემთხვევაში ის სუსტად სახელმწიფო ამის სურს უკან დგას და დიდი ალბათობით 77 პრიმა მუხლი არის ასრულების ეროვნული ბიუროს რითიც მოქმედებს ამ შემთხვევაში და ალბათ ეს ქონება გადაეცემა ნატურის წესით სახელმწიფოს პირველივე აუქციონის შემდგომ. აქედან გამომდინარე, ეს თანხა უკვე ალბათ ეს უკვე ჩვენ აქტივისტებს, ჩვენ წევრებს არ დაუბრუნდებათ, რა თქმა უნდა, და ქონება წაიღებს სახელმწიფო დიდი ალბათობით. უღრმე სიმადლობა. მორგი, აუქციონი 6 აგვისტოს გამართება, ახალი მეპატრონეების ვინაობა კი უკვე 10 დღეში გახდება ცნობილი. მე შეგახსენებთ, რომ სასამართლომ ქართული ოცნების სასარგებლოდ განხორციელებული ეგრეთ წოდებული უკანონო შემოწირულობების ბრალდებით 35 ადამიანი დააჯარიმა. მათ სასამართლოს მიერ დაკისრებული ჯარიმა არ გადაიხადეს, რის შემდეგ უკვე აღსრულების ეროვნულმა ბიურომ მათი უძრავი ქონება დააყადაღა, შემდეგ კი უკვე აუქციონზე გაიტანა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში რანცა პაპავაძე საუბრობდა.